ვფიქრობ, რომ გააკეთე. მაგრამ ვთვლი, რომ მეტი შეგიძლია და მეორე ტურში და მესამე ტურში და მეოთხე ტურში რა თქმა უნდა, რომ გადავალ. მეც გააკეთე. სამშაბათს მიგზენის არის რა არის ცეკვა და ანუ რა ემოცია და დავდიოდი რაღაც აჟიტირებული. იმის შემდეგაც მოგემატა უფრო სტიმული რაღაც, რომ მეტი და მეტი გააკეთე. ანუ რაღაცა მივხვდი, ანუ რაღაც ცეკვა ზოგადად რა არის და რატომ იცეკვა ესე და რატომ გააკეთე ხელი ესე მაინც ამის. შემდეგი ცეკვა ესე იგი მოგვიწია ვენური ვალსი. საინტერესოა, ძალიან ლამაზია ვიზუალურად. კოსტუმებიც იმედია კარგი იქნება დაწინადულები ვართ. ჯერ ანდრია ალბათ იმას ლაპარაკი რა, ანუ კარგად გამომდის, იმიტომ რომ ანუ დასრულებული სახე არ აქვს მაინც ამ ცეკვას. მაგრამ აბრაზებს ძალიან რთული პაძეში გაგვაქვს და იმედია გამოგვივა და დავიმტვრიეთ და ამიტომ ხელები. კისერი. კისერი. არა, არა, უშავს. მაგის ვარ მე პირას მოსული აქ. და მაქვს ხენი იმედი. მასაც აღგებ ჩემ კონტექსტზე და ხელებზე. ჩვენი SMS ნომერია 95 109. და მესჯი თაუცილებლად ეში ერთი მესჯი კვირა 7. Freshy. Freshy. Let's see what I see. Right in front of me.